Ինդոյիչի ցիկլոն Մալայլամ 36 ადამიანი იმსხვერპლა 50-ზე მეტი მეთევზე კი უგზო-უკვე დაკარგულად ითვლება. ხელისუფლებამ მეზღვაურებს პორტში დარჩენისკენ მოუწოდა. Стихия Индоитис 10-ზე მეტ ქალაქსა და 1400-ზე მეტ სოფელს დაატყდა. Стихиям ყველაზე ძლიერ ქვეყნის აღმოსავლეთით მდებარე ათხაპრაშედის რეგიონი დააზარალა. Тропикули циклонის გამო რეგიონიდან ევაკუირებულია 75,000 ადამიანი. Циклон Лайлас წინ უძღოდა კოკის პირული გადაუღებელი წვიმა და ძლიერი ქარი. Шторма электрогадамцеми хазები დააზიანა, რის გამოც ბრავალი დასახლებული პუნქტი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. Зогерт районში ქარის სიჩქარე საათში 100 კილომეტრს აღწევდა. Карма წააქცია ხეები და ბილბორდები, რამაც გზებზე მოძრაობა შეაფერხა. ოკეანის პირა ქალაქ ბაპატლაში შტორმა 3 მეტრიანი ტალღები გამოიწვია. მაშველებმა სანაპირო ზოლში მდებარე სოფლებიდან 50,000 ადამიანის ევაკუირება მოახდინეს. ზოგიერთ რაიონში მეწყერი ჩამოწო. საპორტო ქალაქ მაჩალი პატანამაში დათბორილია გზები, რის გამოც შეფერხდა ტრანსპორტის მოძრაობა. როგორც სინოპტიკოსები აცხადებენ, მომდევნო დღეებში ციკლონის შესუსტება და საფრთხე გადაივლის. 1977 წელს ინდოეთში ძლიერი შტორმის შედეგად 10,000 ადამიანი დაიღუპა.